ჩვენი საყვარელი რუბრი, ერთ-ერთი საყვარელი რუბრიკის რო დადგა, არსად მუშაობდა საქართველოს პირველი პრეზიდენტი და რომელ წიგნებს კითხულობდა უფრო მეტად. სვიერ გამსახურდიას ბიოგრაფიის ნაკლებად ცნობილი დეტალები გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან. გიორგი უკვე სტუდიაში ბავაჩი. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. 31 მარტს დაბადებიდან 83 წელი შეუსრულდა საქართველოს პირველ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას. დღევანდელ რუბრიკაში გადავწყვიტე მასზე ვისაუბრო განსხვავებული რაკურსით. ზვიად გამსახურდია ჩვენს მაყურებელს მინდა წარუდგინო როგორც მეცნიერი, ლიტერატორი, ადამიანის უფლებათა დამცველი. სხვათაშორის, როდესაც ზვიად გამსახურდიაზე საუბრობენ, მისი ბიოგრაფიის ამ მხარეს ნაკლებად აქცევენ ყურადღებას, არადა ეს მომენტი არანაკლებ საინტერესო სოა მის ცხოვრებაში. თუმცა ზვიად გამსახურდია უპირველეს ყოვლისა პოლიტიკოსი იყო, პოლიტიკოსი, რომელსაც კარგად შეეძლო განეჭრიტა მომავალი და ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის უკომპრომისოდ ებრძოლა. სხვათაშორის, გამსახურდია ამ ბრძოლაში ბოლოს მარტო დარჩა, რაც არ უნდა ძნელი მოსასმენი იყოს, ეს უნდა ვაღიაროთ ეს და უნდა ისიც ვთქვათ, რომ ეს მომენტი ქართველი ერის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მძიმე მომენტად დარჩება. ახლა მე მინდა თქვენ გაჩვენოთ ერთი ფრაგმენტი ჩემი ფილმიდან დახვრეტილი საქართველო. ეს ფილმი პირველად ტელეკომპანია იმედის ეთერში გავიდა და პირველი გადაცემა სწორედ იმედის დილა იყო. მახსოვს საკოს რეაქციები, ის მაშინ წამყვანი იყო თქვენთან ერთად. და ამ ფილმის და ამ ფრაგმენტის გასვლა ძალიან დიდი გამოხმაურება მოხვა. ამ ნაწყვეტში პრეზიდენტი გამსახურდია საუბრობს იმაზე, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ის თანამდებობიდან გადადგება. მის ამ წინასწარმეტყველურ განცხადებას მაშინ სამწუხაროდ პოლიტიკურმა ელიტამ ყურადღება არ მიაქცია. არადა გამსახურდიამ, რაც შეხვედრაზე ისაუბრა და განაცხადა, შეიძლება ითქვას მათემატიკური სიზუსტით ახდა. მოდით ნახოთ ეს ფრაგმენტი და შემდეგ გავაქცევთ. ჩემი ამ პოსტიდან წასვლა გამოიწვევს საქართველოს ადგილზე რამდენიმე სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. აბსოლუტური გადაჭარბების გარეშე გეუბნებ, ჩხილებს არ ხსნი, ყველანი მიხვდით. ყველამ დაძაბეთ გონება და განსაკუთრებით ვთქვათ, ბატონო ოპოზიციონერებო თქვენ, ვინაიდან ეს უახლოეს ხანში გამოიწვევს საქართველოს როგორც ასეთი საქართველოს სახელმწიფო მთლიანობის, როგორც ასეთი სრულ დეზინტეგრაციას და დარღვევას, სრულ ანარქიას საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, პირველ რიგში თბილისში, და მე დაგიხატავ თბილის, თუ ეს ამბავი მოხდა აი იმ შემთხვევაში, თბილისი გადაიქცევა რამდენიმე უბნად დანაწევრებულ ქალაქად, სადაც იქნება ერთადერთი ხელისუფლება შეიარაღებული ბანდები და მათი ხელმძღვანელი. ყოველი უბანი იქნება თვითო შეიარაღებული ბანდის ხელში და მისი ხელმძღვანელის ხელში. მათ შორის იქნება შეიარაღებული ბრძოლა ძალაუფლებისთვის და ზეგავლენისთვის. იქნება მოსახლეობის არნახული ძარცვა, არნახული დარბევა. მოიშლება ყველაფერი: ელექტროენერგია, გაზი, კომუნიკაციები, აღარ იარსებებს სამართალდამცავი ორგანოები, აღარ იარსებებს სურსათით მომარაგება მოსახლეობის, აღარ იარსებებს სამედიცინო მომსახურება. თბილისი შესაძლოა გადაიქცეს მკვდარ ქალაქად და საერთოდ შეწყვიტოს არსებობა. ზვიად გამსახურდია 1975 წელს მერაბ კოსტავასთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაციის, საერთაშორისო ამნისტიის, ამნისტი ინტერნეშნალის წევრად აირჩიეს. ამ ორი მეგობრის, გამსახურდიასა და კოსტავას თანამებრძოლობის თაოსნობით 1976 წელს თბილისში დაფუძნდა საქართველოს ჰელსინკის ჯგუფი. ზვიად გამსახურდია სიცოცხლის ბოლომდე მისი თავმჯდომარე იყო. სწორედ ეს ჯგუფი გამოსცემდა იატაკქვეშა ჟურნალებს, საქართველოს, ოქროს საწმის და საქართველოს მოამბეს. სწორედ გამსახურდიას ინიციატივითვე გამოვიდა პირველად საქართველოში რუსი დისიდენტი მწერლის ალექსანდრე სოლჟენიცინის გულაგის არქიპელაგი. ამ გადაცემის მომზადების დროს მე საგანგებოდ არ შევხვდი პოლიტიკოსებს, არამედ წავედი სხვადასხვა დარგში მოღვაწე მეცნიერებთან. ზოგიერთი მათგანი ზვიად გამსახურდიას პირადად იცნობდა და მათ თხოვე ამ ადამიანის ღვაწლის შეფასება. ჩემს რესპონდენტთა შორის იყო საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, კრიტიკოსი, პროფესორი ზაზა აბზიანიძე, რომელმაც
გაიხსენა ზვიად გამსახურდიასთან ურთიერთობა და მათ შორის იატაკქვეშა ჟურნალების გამოცემის ამბავი. Მოდით ერთად მოვისმინოთ ინტერვიუს ეს ფრაგმენტი. ქართულ პოლიტიკურ ელიტაში მე ცოტა მეგულება ასეთი განსწავლული ადამიანი. ეხლა ეს განსწავლულობა უკვე პოლიტიკურ სარბიელზე მას ეხმარებოდა თუ უშლიდა ეს კიდე ცალკე საკითხია და ალბათ აი მისი მომავალი ბიოგრაფიო ფოსების საკვლევი. მაგრამ პირად კონტაქტში ეს მასთან ესე იგი აი საუბარს რაღაც არაჩვეულებრივ ხიფს აძლევდა და უზარმაზარ ინტერესს. ჩვენ სკოლიდან ვისწავლით ერთმანეთს, ნუ მე რაც აი ლიტერატურათა ოჯახები რაც ხვიცთ, რაც ერთი წრი არის გადაეკვეთება და სულ აინტერესებდა ხოლმე რას ვკითხულობ, ახალი რა არის რაც ესე. სამას დავჭდებოდით და ლაპარაკობდით. ერთ-ერთი ასეთი შეხვედრისას ნაჩუკა და აი მის მიერ გამოცემული ეს მერაბ მუსტავა და ზვიად იუშებდნენ ოქროს საწმისი აი ორ ტომ და საქართველოს მოამბე. ეს არის საქართველოს მოამბე არის ეს არის 76 წელი და ეს 76 და 75. აი ეს პერიოდი არის ხო და ესეთ აი ამაში ო არა მხოლოდ აი კოლეგიალობა და აი ლიტერატორთა თქვა და ეს კომფორტული ურთიერთობა. არამედ უკვე რაღაცა განდობის მომენტი. ნაკლებად აქცევენ ყურადღებას იმ გარემოებას, რომ სვიად გამსახურდია ერთ-ერთი პირველთაგანია იმ ქართველთა შორის, ვინც 1978 წელს ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვასა და დისიდენტურ მოძრაობაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა ნობელის მშვიდობის პრემიის ოფიციალურ ნომინანტად წარადგინა ამერიკის კონგრესს. სხვა ქართველთა მემართებაში ეს დღემდე არ გაუკეთებია. არსებობს საინტერესო ფოტო, ეხლა მე ვთხოვო გვაჩვენონ ეკრანზე. ეს არის 1989 წელს გადაღებული ფოტო, მე ძალიან მიყვარს ეს ფოტო. ეს არის ივნისის თვეში გადაღებული, როდესაც ნობელის პრემიის ლაურეატი, ლეგენდარული ქალი დედა ტერეზა, მერაბ კოსტავასთან და ზვიად გამსახურდიასთან ერთად არის და ეს ქალიც, რა თქმა უნდა, აქტიურად იბრძოდა ადამიანის უფლებათა დაცვისათვის. სხვათაშორის, როცა ადამიანის უფლებებზე საუბრობთ, არ შეიძლება არ გავამახვილოთ ყურადღება გამსახურდიას პოლიტიკურ მსოფლმხედველობაზე. მისი წარმოდგენით, მხოლოდ თავისუფალ ადამიანებს შეუძლიათ შექმნან თავისუფალი და დამოუკიდებელი ქვეყანა. მოდით ამ თემასთან დაკავშირებით მედიკოს, მე გითხარით, პოლიტიკოსებს არ შევხვედრი ვარ, მედიკოს დარეჯან ღვინჯილიას მოუსმინოთ, რომელიც ძალიან კარგად იცნობს სვიად გამსახურდიას მოღვაწეობას. სვიად გამსახურდია ჩემთვის პირველად გამოჩნდა როგორც მოაზროვნე, ქართველი მოაზროვნე, რომელიც აბსოლუტურად სხვა სამყაროსკენ მივყევართ. და რა არის ეს სხვა სამყარო? როგორც ვთქვით, ეს სამყარო არის სულიერი სამყარო, ეს არის ძდომა სინდისთან, ღმერთთან, ოღონდ შინაგანი თავისუფლებიდან გამომდინარე. მან ძალიან კარგად იცოდა, რომ ვერცერთი პიროვნული ადამიანი ვერ მიაღწევდა ამ ჭეშმარიტებას და ამ სამყაროს, თუ ის არ იქნებოდა თავისუფალი. და ეს თავისუფლება არ გამოდიოდა მარტო იმისგან, რომ მე ვარ პიროვნულად თავისუფალი. თუ თავისუფალი ხარ, შენი ქვეყანაც უნდა იყოს თავისუფალი და შენ აი ამ თავისუფლებისთვის, თუ შენ ნამდვილად თავისუფალი ხარ და არ ხარ ფარისეველი, შენ ამ თავისუფლებისთვის თავი უნდა დადო და უნდა გაინთავისუფლო. მე მქონდა ბედნიერება პირადად გამეცნო სვიად გამსახურდია. მიუხედავად იმისა, რომ მამაჩემი მის მთავრობაში მუშაობდა, გაჩვენეთ ერთ ფოტოს ჩვენი საოჯახო არქივიდან, აი ხა გამოჩდება მეოთხე სლაიდი მამაჩემი ტრიბუნაზე, აგერ კი პრეზიდენტში სვიად გამსახურდია. ის თუმცა მე მამისაგან არ გამიცნია გამსახურდია, მე ეს მარტო მოახერხე ჩემი გზებით. მაშინ როცა
პრეზიდენტი გამსახურდია საფშობლოში დაბრუნდა. ეს იყო მისი დაბრუნება დევნილობიდან, ახლა გამოჩდება ეს კადრები, ამ გარემოებასაც მინდა გავუსვა ხაზი, როგორ დაბრუნდა გამსახურდია სამშობლოში, მაშინ პრეზიდენტის დევნილი პრეზიდენტის თვითფრინავი საგანგებო რეისით გროზნოდან სენაკში დაეშვა, მას 10,000-ობით ადამიანი დახვდა ქუჩებზე, მოედნებზე, მათ შორის ვიყავი რა თქმა უნდა მეც და ეს იყო რაღაც განსაკუთრებული ზეიმი, აი კადრებში ხედავთ რამდენი ხალხი შეეგება მას, რატომ გავუსვი ახლა გარემოებას ხაზი? იმიტომ რომ მე პირადად ვიცნობდი და ხშირად მომისმენია განსაკუთრებით იმ პერიოდში, განსაკუთრებით მისი ოპონენტებისაგან, რომ გამსახურდია იყო მებრძოლი, იყო დისიდენტი, მაგრამ არ იყო პოლიტიკოსი და მას პოლიტიკოსობა უჭირდა. მე მაშინ ბავშვი ვიყავი, მოზარდი უფრო სწორად, უფრო მეტიც, მაგრამ მასთან ურთიერთობაში ეს წარმოდგენა არ დამრჩენია პირიქით. აი ხედავდი რომ ყველა საკითხი ძირეულად შესწავლას ცდილობდა და სიღრმისეულად უნდა დახოლმე საკითხებს გაცნობოდა. ამის დასტურად მე ახლა გაჩვენებ თქვენ ხელოვნების სასახლის არქივიდან ერთ ფრაგმენტს. ეს არის 1990 წლის ნოემბერში ზვიად გამსახურდიას უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ არჩევის დროს წარმოთქმული სიტყვა და მე ამ სიტყვიდან ავიღე ფრაგმენტი ქვეყნის პირველი პირი, როგორ საუბრობს მუზეუმებზე, საქართველოს მუზეუმებზე და მათი განვითარების პერსპექტივებზე. რა უნდა გაკეთდეს ამისათვის? ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე მუზეუმის ხელმძღვანელი ვარ და როგორი იყო ქვეყნის პირველი პირის ხედვა მუზეუმებთან დაკავშირებით. მოდით მოვისმინოთ ეს ფრაგმენტი. ეს შეობით აუცილებელია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის არსებული სტრუქტურების რადიკალური რეფორმა. გასართვევია კულტურის სამინისტროს, ძეგლთა დაცვის სამმართველოს, ისტორიისა და კულტურის ძეგლთა, მხოლოდ ცალკეულ პიროვნებათა თუ უწყებათა კომპეტენციის, სტატუსისა და მატერიალური ბაზის საკითხები. ამასთან აუცილებელია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსპექციის შექმნა, სამყარო კულტურული სახელმწიფო დაწესებულებების სტატუსის დადგენა და მატერიალური ბაზის გაუმჯობესება. რაც განსაკუთრებით შეეხება საქართველოს სახელმწიფო მუზეუმს, ხელოვნების მუზეუმს, ოპერისა და ბალეტის თეატრს. აუცილებელია განვიხილოთ აგრეთვე რაიონული თეატრების ხარეთმცოდნეობითი და მემორიალური მუზეუმების დოტაციის საკითხები, სამხატვრო აკადემიის, კონსერვატორიის, თეატრალური ინსტიტუტის სასწავლო პროგრამების გადახედვა, დახვეწა და მატერიალური ბაზის მოგვარება, მეცნიერებათა აკადემიის სტატუსის საკითხის გარკვევა, მეცნიერების მართვის ცენტრალიზებულ ბიუროკრატიული სისტემის რადიკალური რეფორმა, უცხოეთთან კულტურული კონტაქტები ახლებურად უნდა გავიაზროთ, აუცილებელია საქართველოს წევრობა მონაწილეობა საერთაშორისო ორგანიზაციებში, ძეგლთა დაცვის ხაზით იკომოსში, სამუზეუმო საქმის ხაზით იკომში და ასე შემდეგ. რათა ჩვენი მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობა უკეთ გაიცნოს უცხოეთის საზოგადოებრიობამ, რაც აგრეთვე უზრუნველ ყოფს მისი დაცვის გაუმჯობესებას. როგორც გითხარით, ამ რუბრიკის მოსამზადებლად მე რამდენიმე ადგილას ვიყავი, მათ შორის საგანგებო წავედი ლიტერატურის ინსტიტუტში, ახლა გამოჩდება ამ ინსტიტუტის ამ დაწესებულების კადრები. ზვიად გამსახურდია აქ საკმაოდ დიდი ხანი მუშაობდა. ამ თემასთან დაკავშირებით მე შევხვდი ლიტერატურის ინსტიტუტის დირექტორს, პროფესორ ქალბატონ ირმა რატიანს, რომელმაც საქართველოს პირველი პრეზიდენტის საქმიანობასთან დაკავშირებული ძალიან საინტერესო ამბები მომიყვა. მაჩვენა მისი მაგი და მისი მკითხველის ბილეთი და მოვისმენთ ახლა სწორედ რაც ანონსში თქვა, რას კითხულობდა ყველაზე მეტად და როგორი იყო მისი სამუშაო მაგიდან. მოდით აბა ნახოთ ეს ფრაგმენტი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით შოთა რუსთაველის სახელობის ქართული ლიტერატურის ინსტიტუტში, კერძოდ ბიბლიოთეკაში და სწორედ აი ამ ტერიტორიაზე დაცულია ბატონი ზვიად გამსახურდიას სამუშაო მაგიდა, საწერი მაგიდა და სკამი. ანუ აქ იჯდა და ამ მაგიდასთან მუშაობდა. იჯდა სხვა კაბინეტში, ჩვენ უბრალოდ ახლა ბევრი რამ შეიცვალა მას შემდეგ და ასე ვთქვათ, გამოვიტანეთ ეს მაგიდა, გადავარჩინეთ, გვინდა რომ მოახდინოთ მისი რესტავრირება.
და რაღაც ესე იგი უფრო ცოტა სხვაგვარი კუთხე შევქმნათ. ეხლა დაწყებულია ინსტიტუტში სარემონტო სამუშაოები და დიდი იმედი გვაქვს, რომ ცოტა უფრო სხვა ინტერიერში მოვათავსებთ მას. ბატონო, ეს კითხვის ბილეთია მგონი. დიახ. და ხო ვერ გეტყვით, რას კითხულობთ რა? ხო, ესე იგი ძალიან მართლა ისეთია და ძალიან ემოციური, დაცულია მისი კითხვის ბარათი და აი აქ აღნიშნულია რა აქვს მას გამოტანილი. აი ბარათაშვილის თხზულებათა სრული კრებული, აი რუსთაველი მსოფლიო ლიტერატურაში, ანუ ეს კი რამდენი, ანუ აქ გამ რუსთაველი, ვეფხისტყაოსანი, ეს ის პერიოდია, როდესაც ის მუშაობს აქტიურად ვეფხისტყაოსანზე. აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ ბატონი ზვიად გამსახურდია, რომელიც მთელი ქართული საზოგადოებისათვის ცნობილია, როგორც საქართველოს პირველი პრეზიდენტი, ქართული ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და ქართული დისიდენტური მოძრაობის დამფუძნებელი და ლიდერი. ამავე დროს ის იყო საოცრად მაღალი რანგის პროფესიონალი, ლიტერატურათმცოდნე, მთარგმნელი და ის მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდა სწორედ ქართული ლიტერატურის ინსტიტუტში. ის მუშაობდა აქ 70-იან წლებში და შემდეგ უკვე 80-იანი წლების ბოლოს. 70-იან წლებში მისი აქ მოღვაწეობა არ იყო რასაკვირველია იავარდით ფენილი რბილად, რომ თქვათ, ზოგადად ეს რთული პერიოდი იყო ქვეყნისთვის და მისთვის, მათ შორის ადამიანისთვის, რომელიც ქმნიდა პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ფონს და გარემოს იმ პერიოდში და მრავალი, ასე ვთქვათ, არასასიამოვნო ამბავი და თავგადასავალი ჰქონდა მას ამ კედლებს გარეთ, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, აქ ყოველთვის ბედნიერად გრძნობდა თავს. ეს მე ვიცი გადმოცემით და ვეყრდნობი და ვეფუძნები ამ გადმოცემებს. სხვათაშორის ირმა რატიანთან საუბრის დროს პირველად მივაქციე ყურადღება ერთ გარემოებას. გარემოებას, რომელზეც სხვათაშორის მანამდე არასოდეს არ მიფიქრია, კერძოდ რამხელა ძალისხმევა სჭირდებოდა პოლიტიკოს გამსახურდიას იმისათვის, რომ არ დაევიწყებინა სამეცნიერო საქმიანობა. თან იმ ძიმე დროს, როცა მას დევნიდნენ, აპატიმრებდნენ, გამსახურდია მაინც ახერხებდა ემუშავა ქართული ლიტერატურის საკითხებზე. თითქოს ამის დრო არ იყო. ხო, თითქოს ამის დრო არ იყოს. მოდით კლავ ირმა არატიას მოუსმინოთ, ისიც იტყვის, რაზე მუშაობდა ზვიად გამსახურდია. შეიძლება იცით საზოგადოებისთვის ცოტა რთული იყოს იმის წარმოდგენა, თუ რა ძნელია ადამიანისთვის, რომელიც მოღვაწეობს პოლიტიკურ ასპარეზზე, არ მიატოვოს თავისი მოწოდება, რაც მისი მოწოდება იყოს სწორედ ლიტერატურა და ნამდვილად დიდი ამბავია ის, რომ საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა არასდროს არ დაივიწყა თავისი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაცება, რაც იყო ქართული ლიტერატურა და ქართული კულტურა. ქართული ლიტერატურა და სამეცნიერო საქმიანობა გამსახურდიასთვის საბჭოთა რეჟიმთან დაპირისპირების ერთ-ერთი იარაღად იქცა. სწორედ ამ გზით გამსახურდია მკითხველთან სათქმელის მიტანას ცდილობდა და ამას ბწყინვალედ ახერხებდა კიდეც. მოდით ამ თემაზე ძალიან საინტერესო რამ მითხრა პროფესორმა ზაზა აბზიანიძემ, მოუსმინოთ მას და შემდეგ დავასრულებთ დღევანდელ რუბრიკას. ერთი მთავარი კითხვა, აი რომელიც მას აწვალებდა და აინტერესებდა, ეს იყო აი ქართული კაცის რაობა, ქართული ხასიათი და აი პასუხი, ნაკონური პასუხი. მან გასცა ესეც სიმბოლური მგონია თავის წერილში, რომელიც ეძღვნებოდა გურამრჩეულიშვილის ხსონას. ხშირად დასმულა კითხვა, რა არის ქართული კაცისათვის ყველაზე დამახასიათებელი თვისება, რა არის ის ძირითადი თავისებურება, რომელიც ისტორიულად მოსდგავს ჩვენს ერს და განსაზღვრავს მის ინდივიდუალურ პროფილს. პასუხს იძლევა დაკვირვება რჩეული ქართველი ადამიანების ბიოგრაფიისა, მათი ბედისა, მათი აღსასრულისა. ზოგან აშკარად, ზოგან კი უაღრესად ფარულად ჩანს, რომ ეს თვისება მოყვასისათვის თავგანწირვა, მსხვერპლი, საკუთარი სიცოცხლის არად ჩაგდება მოყვასის საკეთილ დღეოდ. სანამდე ზვიადი ცოცხალი იყო, აი ამ მტკიცებას, ამ კატეგორიულობაში შეგეძლოთ ეჭვი შეგეტანათ, მაგრამ ამ თავისი სიკვდილით, თავისი ჰეროიკული სიკვდილით დაამტკიცა
ამ სინაღდე და სიმართლე აი ამ თავისი მტკიცებისა. მეც ვერაფერს დავუმატებ. სიტყვებია. მართლა საოცარი სიტყვებია და დღევანდელ დღესაც ეხმიანება ის რომ ქართველი ხალხი როგორ გულშემატკივრობს უკრაინელ ხალხს. ჩვენი მებრძოლები იბრძვიან უკრაინაში. აი სწორედ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი თავარი ეროვნული მახასიათებელი მოყვასისათვის ბრძოლა. ინტერვიუს ამ ფრაგმენტის შემდეგ მივხვდი როგორ უნდა დამემთავრებინა დღევანდელი რუბრიკა. ეხლა ეკრანზე გამოჩნდება ფოტო ის ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობარმა გვაჩუქა. ეს არის პრეზიდენტ გამსახურდა საფლავის ქვა გროზნოში. ეს ფოტო ერთის ხრივ დასტურია იმისა, რომ თავისუფლებისათვის ბრძოლა ისეთი ლიდერებისათვის, როგორიც არის გამსახურდია, არასოდეს არ მთავრდება. სიცოცხლის მიღმაც არ მთავრდება და ეს საფლავის ქვა არის ამის ძალიან კარგი დასტური და ამასთანავე ეს ფოტო სავსეა დიდი ტრაგიზმით, რომელიც საქართველოს და მისმა პირველმა პრეზიდენტმა რუსულ იმპერიულ ურჩხულთან ბრძოლის დროს გამოიარა. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს მიეძღვნა. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, როგორც ყოველთვის, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა.